ამები ჩვენს პირველ სტუმარს გამარჯვებათან დავით. გამარჯობა. კაცმაც სტუმრობისთვის მოგილოცოთ რესპუბლიკელების მომრავლება მთავრობაში. Ну, риски გაიზარდა, შესაძლებლობებიც გაიზარდა. Мне мгония раз каргия республикелებისთვის, каргия коалициისთვის, на пирикет, ასე რომ ჩვენ ძალიან солидурат ვიყავით და ვარ წარმოდგენილი საკანონმდებლო ორგანოში, თვითმმართველობაში 175-180 რესპუბლიკელია, სხვადასხვა პოზიციებზე, 100 თანამდებობის პირია. ასე რომ აღმასრულებელი ხელისუფლება ჩვენი არ იყო შერჩეული რაღაცა კოალიციური პარტიული ნიშნით. უფრო ტექნოკრატიული იყო, მათ შორის ის მინისტრებიც, რომლებიც პარტია ქართული ოცნების კარგი დემოკრატები იყვნენ, მაგრამ არა იმდენად პარტიული ნიშნით და მაშინ მათი ამთავრობაში ყოფნის დროს ამას ხაზი არ ესმებოდა, რომ აი კოალიციურობის ნიშანი არის ეს. იგივე ისევე როგორც პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წევრები, რომლებიც არიან ამთავრობაში, იქაც რაღაცა განსაკუთრებული ხაზგასმარ ხდებოდა. მე მგონი, რომ სხვა ფაქტორებთან ერთად ერთ-ერთი არც თუ უმნიშვნელო ფაქტორი არის ის, როდესაც რესპუბლიკური პარტიის ლიდერები, წარმატებული თავმჯდომარეები, კომიტეტების გადადიან აღმასრულებელ ხელისუფლებაში, იქ ხდება მათ აპარატა ზაქარიაშვილი უკვე როცა ჯგუფია რესპუბლიკელი მინისტრებისა, ასევე ჯგუფი იქნება უფრო მრავალრიცხოვანი პარტია ქართული ოცნებისა. ამიტომ კოალიციის დამფუძნებელმაც ასე შეაფასა ეს, კოალიციის ლიდერმა, პრემიერ-მინისტრმა, პირველი წინადადება, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ ვართ კოალიცია და კოალიციის ინტერესებიდან გამომდინარე გადავდგით ეს ნაბიჯი, ანუ პარლამენტი ში კოალიცია, კოალიციურობა არის, მრავალპარტიულია, თვითმმართველობაში არის, თავის უმრავლესობა არის კოალიციური და პარტიული გამო და ჯერჯერობით ასეა, მაგრამ ასე გადადგმული ნაბიჯებია. Ну, თავის დროზე ფორუმიდან იყო ნოდარ ჯავახიშვილი, თქვა, რომელიც ახლა მთავრობის წევრია, მაგრამ კი ეს ორი გამოჩნდა. Мне ფიქრობ, ეს კარგი პროცესია ყველა ჩვენი პარტნიორი პარტიისთვის, კოალიციის ყველა პარტნიორი პარტიისთვის, იმიტომ რომ კოალიციურობის და პასუხისგებლობის გაზრდა თითეულისთვის დღესაც და განსაკუთრებით სამომავლოდ მნიშვნელოვანია. ამასთანავე, რა თქმა უნდა, პერსონალური ფაქტორი არის კარგი და მნიშვნელოვანი. ეხლა რესპუბლიკურ პარტიას ასე კი არ იყო, რომ აი მე მინდა ორი ადგილი და რომელიმე ორ შემოგვთავაზე სპეკულაცია იყო, რომ თქვენ რა გასაუბრდა ასეთი მოსაზრება, რომ თქვენ რაღაც ულტიმატუმი დაუყენეთ, მოითხოვეთ კოალიციაში დარჩენის სანაცვლოდ და ასე შემდეგ, ქონდა ამას ადგილი? ბუნებრივია არა, ჩვენ ძალიან პატიოსან თამაშობთ ქართულ პოლიტიკაში, კოალიცია ჩვენა ძალიან სანდო პარტნიორები, ჩვენ ვასრულებთ ჩვენ სიტყვებს, დანაპირებს. ჩვენ გქონია პერიოდები, აი შარშან შემოდგომაზე ალტერნატიული კანონპროექტები იყო რესპუბლიკელების მხრიდან. ამასთანავე ჩვენ ოქტომბრის თვეში გამოვაქვეყნეთ ჩვენი ხედვები, ანუ ჩვენ საზოგადოების მიმართ და კოალიციის პარტნიორებთანაც უნებრივია იქ უფრო დახურულ ფორმაში. ეხა ოქტომბერში გამოქვეყნებული დოკუმენტი ახსენეთ, სადაც მოკლე შინაარს თუ ვიტყვით, ასეთი იყო, რომ ან მიგვიშვით ხელისუფლებასთან, ან მაშინ ჩვენ ცალკე ვითამაშებთ. ხო, დაახლოებით ეს იყო მისი შინაარსი. არასოდეს რესპუბლიკურ პარტიაში არ კოალიციიდან გასვლაზე არ მოკლებული, რაც ჩვენ დავთანხმდით ივანიშვილის წინადადებას, რომ პირველ რიგში რესპუბლიკურ პარტიას ვიწვეო. ჩვენი პროცედურები გვაქვს, ეს პარტია ძალიან პროცედურული პარტია არის და პარტიის ეროვნულმა კომიტეტმა გადაწყვეტილება მიიღო, რომ ჩვენ გამხდარიყავით კოალიციის წევრები. არასოდეს არ დასმულა საკითხი ამ გადაწყვეტილების გადახედვის. ამიტომ ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ვართ კოალიციაში. ასე მივდივართ ჩვენ, როცა ვამბობთ, რომ
ჩვენ ვართ კოალიციაში და 4 წლით ავიღეთ ერთად ეს ვალდებულება, ვასრულებთ ჩვენ ამ ვალდებულებს, ამასთანავე შიგნით კოალიციაში ჩვენს პოზიციებს ვაფიქსირებთ უფრო სამუშაო რეჟიმში ხანდახან საჯაროდ. დღეს ბუნებრივია ჩვენი წილი აღმასრულებელ ხელისუფლებაში იზრდება და კარგია ეს კოალიციისთვის, კარგია რესპუბლიკური პარტიისთვის, თითეული პარტიისთვის კარგია. ის პროცესები, რაც მიდის, ეს ხო რესპუბლიკელების იდეები არ არის მარტო, რომ პროკურატურის რეფორმა გჭირდება და შინაგან საქმეთა სამინისტრო და უნდა გამოიყოს სპეცსამსახურები, ეს კოალიციის საერთო დანაპირებია, საარჩევნო პროგრამაში გვიწერია. რაღაც ეტაპზე ჩვენ მოვითხოვეთ ამ ტემპების, აქ ტემპების დაჩქარება და რეალურად ეს პროცესი მიმდინარეობს საკანონმდებლო დონეზე, აი ძალიან მალე შემოვა უკვე პარლამენტში როგორც პროკურატურის, ისე შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირების ძალიან სოლიდური დემოკრატიული კანონპროექტი. ეს ორივე ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია. უბრალოდ მანამდე მინდა კითხოთ, ვისი იდეა იყო თინათინ ხიდაშელის თავდაცვის მინისტრობა? ანუ იდეა ვისგან წამოვიდა? თქვენგან თუ ოცნებიდან? მე გეტყვით იმ სამ სუბიექტს, ვისი ურთიერთთანხმობითაც გადაწყდა თითეული მინისტრის, მათ შორის ჩვენი მინისტრების წარდგენა და მათი მინისტრება დანიშნა. ეს არის პრემიერ-მინისტრი, რესპუბლიკური პარტია, კოალიციური პარტნიორები. აი აქ არის ეს ჩაკეტილი და ივანიშვილის მონაწილეობას უარყოფთ? ივანიშვილის მონაწილეობას უარყოფთ? მე დარწმუნებული ვარ, რომ ივანიშვილი კმაყოფილი იქნება ამ შედეგებით. ასეთი განცდა მაქვს და რაღა განცდა დღეს გამოხატა კიდეც, უშენ გამოხატა კიდეც. თვითონ თუ იყო ამ პროცესებში ჩართულას მაინტერესებს. მე როცა ვამბობ, რომ არის პრემიერ-მინისტრი, რესპუბლიკური პარტია და ჩვენი კოალიციური პარტნიორები, ბუნებრივია პრემიერი როგორც აღმასრულებელ ხელისუფლების ხელმძღვანელი ისქმნიდა მთავრობას, ძირითადი კონსულტაციები დაიწყო მასთან რესპუბლიკური პარტიის მხრიდან და ძალიან სწრაფად ჩაერთო კოალიციის სხვა პარტნიორები ამაში და ამიტომ პოლიტსაბჭოს ის წევრები, წევრთა დიდი უმრავლესობა, ვინც დეპუტატია ვიყავით ქუთაისში და მათი მონაწილეობით მოხდა, ეს ძალიან დახურული იყო ეს ინფორმაცია, მათი მონაწილეობით მოხდა საბოლოო შეთანხმება, იმიტომ რომ ნუ პრემიერმა მათ შესთავაზა ის კანდიდატურა, ვინც აი რესპუბლიკელებს. აი ქრონოლოგიას რომ მივყვეთ, ხო, ბევრი უცნაური დამთხოვა მოხდა. ერთი ის, რომ რიჩარდ ნოლანდი მივიდა ბიზნესმენიშვილთან წინა დღეს, მეორე დღეს გამოვიდა პრემიერ-მინისტრი და თქვა დარწმუნებით, რომ მხოლოდ ორი ცვლილება იქნებაო და ამ დროს მესამე დღეს უნდა ყოფილიყო ბრიფინგი, რომელიც გაუქვთა, გადაიდო სამ საათზე დანიშნული, ყველა მიხვდა, რომ რაღაცა ხდებოდა და დილით უკვე გამოცხადდა, რომ უკვე საღამოს ყველა მიცოდა, რომ თავდაცვის მინისტრის იცვლებოდა. ბევრს გაუჩნდა განცდა, ერთი ის, რომ ივანიშვილი და ნორლანდის მონაწილეობდნენ ამ პროცესში, მეორე ის, რომ პრემიერ-მინისტრის ნების გარეშე მოხდა ეს, რადგან მან ერთ დღეს თქვა, რომ ორი მინისტრი იცვლებოდა, უცებ აღმოჩნდა, რომ ეს ასე არ არის. ერთი პატარა დეტალიც დავამატოთ ამას შედეგების მიხედვით. მინდია ჯანელიძე ძალიან მნიშვნელოვან პოსტზე დაბრუნდა უსაფრთხოების საბჭოს, კრიზისების მართვის საბჭოს ხელმძღვანელის პოსტზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პოსტია დღევანდელ ქართულ ხელისუფლებაში. ასე რომ ღარიბაშვილი კადრი, მინდია ჯანელიძე, ღარიბაშვილის მთელი ჩვენი ხელისუფლების, მაგრამ აი ვისაც მიაწერენ, ხო? ძალიან მნიშვნელოვან პოზიციაზე არის დღეს. მე ვფიქრობ, რომ არავითარ კავშირში არ არის აქ ამერიკის ელჩი. შეხვედრა ივანიშვილსა და ამერიკის ელჩს შორის აბსოლუტურად კავშირში არ არის იმ პროცესთან, რომელშიც მე მონაწილეობდი და ასე საჯაროდ არ ვიტყვი ისეთ რაღაცებს, რომელიც შეიძლება მე წინ დამიდგეს, იმიტომ რომ პოლიტიკის წესია, წესიერი პოლიტიკის წესია, ყოველთვის ღიად არ ლაპარაკობ, სანამ პროცესი მიდის, მაგრამ ტყუილს არ ლაპარაკობ, იმიტომ ტყუილს მოკლე ფეხი აქვს. ამიტომ მე პიროვნულათაც, პოლიტიკურათაც ასე მიცხოვრი, ასე ვცხოვრობ და ამიტომ საჯაროდ ვამბობ, როცა მე ვამბობ რესპუბლიკური პარტია, პრემიერ-მინისტრი,
და კოალიციური პარტნიორები. აი ეს სამკუთხედია, სადაც მიღებული იქნა გადაწყვეტილება. პრემიერ-მინისტრმა მიიღო ძალიან კარგი თავდაცვის მინისტრი მისთავრობაში. მაგრამ იდეა ვისი იყო? ერთი წუთით, მისი საერთაშორისო გამოცდილები, ჩვენი თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო ნაწილის მინისტრის ძირითადი საქმე რა, რა თქმა უნდა, არის ჯართა ურთიერთობა, მაგრამ ესა ბრიუსელი ნატოში, ბრიუსელი ევროკავშირში, ესა ვაშინგტონი ამერიკის შეერთებული შტატები, ესა ანკარა, ეს არის ის კონტაქტები, კონტრაქტები, რომელიც მნიშვნელოვანწილად არის მაღალი სტატუსიც მქონე პოლიტიკური საერთაშორისო ასპარეზზე ცნობილი პოლიტიკური ფიგურის საკეთები და ამ მხრივ თინა ხიდაშელი არის საუკეთესო კადრი. მინდია ჯანელიძე ძალიან მნიშვნელოვან პოზიციაზე პრემიერის კაბინეტში უსაფრთხოების საბჭოს ხელმძღვანელად არის აგრეთვე, მე ვფიქრობ, ეს არის კარგი ვერსია. რაც შეეხება იმ ნიუანსებს, რომ ვის, როდის, რომელ წუთზე და წამზე, სამივეს ერთად ხო არ უვიდოდა, სამივეს უვიდოდა. სად რა გაჩნდა? ანუ თქვენი შეთავაზება იყო თუ მათი ერთი იმისთვის რესპუბლიკური პარტიის გარეშე ბუნებრივი ასეთი გადაწყვეტილებები ვერ მიიღეთ. თქვენი თანხმობის გარეშე საკმარისი ვთქვი, საკმარისი ვთქვი იმისთვის, რომ ინიციატივა ვისგან წარმოვიდა? Ну ვიჩორიკნებთ. Ну ვიჩორიკნებთ, რესპუბლიკური პარტია რა კი დათანხმდა, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებაში მისი ორი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა გაეგზავნა, მიევლინებია. ამიტომ პრემიერი მე ძალიან კარგად ვაფასებ პრემიერის პრაგმატიზმს. მან მიიღო ძალიან კარგი თავდაცვის მინისტრი და მან მიიღო უსაფრთხოების საბჭოში ძალიან კვალიფიციური მისი კადრი. ამიტომ სწორი სისტემა შედგა, ინტერესთა თანხმედრა შედგა და ის, რომ პრემიერმა ხაზი გაუსვა, რომ კოალიციურობა არის გათვალისწინებული. ვიცე-პრემიერმა ხაზი გაუსვა, კოალიციურობა არის გათვალისწინებული. აი ეს ყველაფერი ერთად აღებული გვაძლევს იმას, რომ ეს შემადგენ უკეთესია. მეცაც გეტყვით. ალბათ გახსოვთ ყიფიანის გადადგომის წინა დღეს მე ვთქვი, რომ მე ვერ ვხედავ მეშვიდე მინისტრს, ვინც შეიძლება გადადგეს. და ახლა მოულოდნელი იყო, გასაგებია რომ იყო მასზე შეტევები, მაგრამ პოლიტიკურ საბჭოში, ამას პოლიტიკურ საბჭოს ყველა წევრი დაგიდასტურებთ. დათო უსუფაშვილს, ხათუნა სამნიძეს და მეც. ხოკრიშვილის წასვლის წინა დღეებში არ ვიყავით მოწადინებული, რომ ამ საგაზაფხულო სესიის დამთავრებამდე, სადღაც ივნისის თვემდე, მთავრობის დობის საკითხი დამდგარიყო. მით უმეტეს ყიფიანის წასვლა, რომელიც მეშვიდე იყო წამსვლელი და უკვე დობის საკითხი. იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ქვეყანაში არის ფინანსური, ეკონომიკური და ბევრი სხვა პრობლემა, ქვეყანაში არავითარი ნიშანწყალი პოლიტიკური კრიზისის არ არის. და როდესაც არ არის პოლიტიკური კრიზისის ნიშანწყალი, მთავრობის ახალი ნდობა ეს ზედმეტია. ჩვენ ვამჯობინებდით, რომ ეს ყოფილიყო ივნისში. ამიტომ ამას იმიტომ ყვები, რომ არანაირი გათვლები სულ რაღაც ერთი კვირის წინ რესპუბლიკურ პარტიას არ ქონია, რომ შეეყვანა მისი კანდიდატობა და შეიქმნა ოპერატიული ვითარება, როცა ჩვენს მივიღეთ ეს, როცა თავდაცვის მინისტრი არ იყო მოხსნილი და გახდა მოსახსნელი უცებ ერთ დღეში. ხო და ამიტომ ჩვენ არ ველოდებოდით თავრობის ნდობის ასემალე შემოტანს, მეტიც მაქსიმალურად წელავდით ამ პროცესს, მათ შორის ყიფიანის გაშვების პროცესს, ამასაც გეტყვით. წელავდით მაქსიმალურად, იმიტომ რომ ბევრი საჭირო მისი რაღაცის გამო, ხო, ნუ აი სპორტის კომიტეტი, მინისტრი ერთმანეთთან რაღაცა შეუთავსებლობა, ბოლოს მივიღეთ ეს სურათ. ამიტომ მე შედეგია მთავარი, საკმარის ინფორმაციას ვიძლევი, გეუბნებით, არის სამკუთხედი: პრემიერი, რესპუბლიკური პარტია, პოლიტიკური პარტიორები, კოალიცია. რომელიც პასუხი გაუცმერ დარჩა, წინა დღეს რატო არ იცოდა პრემიერ-მინისტრმა, რომ მეორე დღეს ასეთ რამ მოხდებოდა. ესეთ რამ, აი ესე სპონტანურად თავდაცვის მინისტრი, რომელიც ყავს მოქმედი თავდაცვის მინისტრი, უცებ ერთ დღეში მიიღო მისი მოხსნის გადაწყვეტილება. იმ უბრალო მიზეზის გამო, გასაგებია თქვა, რომ ორი მინისტრი იცვლება და შემდეგ შეიცვალა სამი. იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ აი ეს სამკუთხედი ძალიან ოპერატიულ ვითარებაში ამუშავდა მისი პირვანდელი განცხადების შემდეგ და ძალიან ოპერატიულად გაიაზრა პრემიერ-მინისტრმა, რომ
Индия жанел за усабтхови сам сабчо схем звонлат. Да ти нахи дашели тавдатсвис министрат. Арис залиан карги версия. Кивато, тква е твитрот олс мокле фехеви яку та арамбов тролс, машин китхат пейд дабир. Бидзина Иванишвили, асе ца китхебши, Ерева, тавробис мартуаше винс мохснинан виз данишнавен да асе шем дэкту Аререва. Тква шегизле тква трой за Аререва асе темебши. Премьер министр Эртхел уткамсну, аз акс консультация бир чевеби, коалиции с дампузнеблевтан. Дампузнеблевтан. Амитом, ам твалсайсит, хла, чарева квия и бастур, чеве би смицема, ну е сука, ше па се би сакитке, би зина Иван Швилиц, мисли га да се ме бит, лапара ком стур, чеве би веци, ай, Джанкара Швили сакитке, ве лапара ке, ай, еса, би зина Иван Швилиц, ар марта в спеха нас, е ше милия да ги да стурот. Би зина Иван Швилиц, роди срарче, мартва, ништа, сховел дгиур, пасухибс геблубас, процесебс. Маграм, бизина Иванишвили, ровчевепс и амбопс, излева. Амаз, тавадац амбопс, мачо и сакадрочевепс, ай Джанкарашвили стау базе, откват, да, амаз, премьерит амбопс. Амитом, эсети витаре барис, бизина Иванишвили, гавлена радхвам дарис, исари дампуцнебели ам коалициис, маз контактеви апс, саджарота зацхадепс, имасром, периодулат, худеба холме, ай, чем с мегобрев, шефти спортсмен депутат, ем сукартат, хоть пара. Каргит, ну, раз аз да аркнув, там ситуация, стукен мог зонти ситуация, рад цари, сану из мартолобис форма, раз чам вуалу, да кое ганеш, стукен твис мисахе бия. Ис ра процесши, чуен варт, дгес рад згуакс, а кам де сакартуоши е сарконе, да е сарари сакмари си рад згуакс, да, гетмит, маграм ес процесси бидис, да е чуен хелц плевис дам сахуреба. Дгес чуен хавс, абсолютно хвела политикури зализган, мачори за первый ликши, мартвели политикури коалиции изган, миси дампузнеблизган, дамуукидебели президенты. Эсхо моцемулоба, рогор мохта, рато мохта, эсхо моцемулоба. Меори, чуем хавс, мравал партиули, умравле соба, а расодесе саркупила. Ану сахелисло полусиари мравал партиули. Парламент из Донезе, цвета ше згудули, маграм маиштво, и твартолов из Донезе, да ехла окве Агмасрулел Хелисулев из Донезе. Чуен хаос, Агмасрулебели да саканом дебло, Хелисуплеби саган, да муки дебели сасамартло система, сасамартло, музена е сасамартло да, сако институцио сасамартло, Хелисуплеба агепс акмепс. Да ухарияр отсам и гепс. Да, ай ахла рац боло стадиазе амдгеебши мимдинареобс ром агмасрулебели хелисуплебац коалициури пасухибзгеблобебит датвертули хтеба тквен вер гаихсенебт ам ეს განმავლობაში მსგავს ვითარებას. Და პლუს მედია, რომელიც მნიშვნელოვანია, ასევე დამოუკიდებელი მედია. კი, დამოუკიდებელი მედია კარგახანია გვაქვს. კარგახანია. თუმცა პრობლემები ჰქონდა მას. Პრობლემები ჰქონდა. Проблемები აქვს, მაგრამ გაცილებით ნაკლები პრობლემა აქვს, ახლა ვიდრე ჰქონდა. ამაზე საუბრობ, მაგრამ წინა დღეს ჩემი სტუმარი იყო თქვენი ყოფილი თავმჯდომარე ბატონი ვახტანგ ძაბირაძე და გია ხოხაშვილი, რომელიც ორივე თანხმდებოდნენ ერთ საკითხზე, რომ ერთი ამას რა შეფასებას მივცემთ, როგორ უწყვეთ სინამდვილეში რა ხდება, მართლა ერევა თუ არ ერევა ბიზნესმენი, მაგრამ პოლიტიკაში ძალიან მნიშვნელოვანი აღქმა პროცესების, ანუ ხალხი მოსახლეობა ამას როგორ აღიქვამს და ვახტანგ ძაბირაძე ამბობდა, რომ ერთ ადამიანს ვერ იპოვით ქუჩაში, რომ გააჩერო და კითხო ბიზნეს მენეჯმენტი მართავს თუ არა დღეს ქვეყანას, რომელიც გეტყვის, რომ არა არ მართავსო. მოსახლეობის აღქმაში ასია და პოლიტიკურ პროცესს ეს განსაზღვრავს და შედეგიც აქედან დგება და როგორ ფიქრობთ, რატო არის ეს აღქმა მაშინ? და რა უნდა პროცესია, გეუბნები, დღევანდელი ვითარებ. როცა მედიას არავინ არ ერჩის სინამდვილეში, დიდი გააკრიტიკოს. კი ბატონო. Мара аравин арес. Кирас мец могта. Да. Ну, დაღიარება. Пативისების დადასტურებით. Ану, медиа თავისუფალია. Არ იყოს სააკაშვილის დროს ასე სამწუხაროდ. 2 3 პატარა медиа, ძირითადი медиа საშუალებები ძალიან დიდი წნეხის და კონტროლის ქვეშ. Да ეს პატარები დიდი წნეხის ქვეშ. Да თბილის გარეთ არ უშვებდეთ და ასე შემდეგ. Ам хრი სერიოზული წინსვლა არის. Სასამართლო იმ შემადგენლობით, რაც ყავს, ხო, ნელ-ნელა იცვლება მინიმალური რაოდენობა. ხო, ძირითადად ხო ის არის, სასამართლო ხდება დამოუკიდებელი ხელისუფლებისაგან. ეს მნიშვნელოვანი არის. კი ბატონო, ამაზე შევთანხმდით. ამიტომ ბევრი რამ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ძალიან კარგად ბოლომდე გასული არ არის. ჩვენ ჯერ არ დაგვიძლევია პოსტსაბჭოურობა, ჯერ ესტონეთი არ ვართ, ჯერ სრულიად დამოუკიდებელი დემოკრატიული ქვეყანა არ ვართ, მაგრამ აქეთკენ გადადგმულია ნაბიჯი. მე გეტყვით ასეთ რამს.
2016 წლის საპარლამენტო არჩევნებით. Თუ დასრულდება ის პროცესი, რაც დაიწყო კოალიცია ქართულმა ოცნებამ. Აი 2011 წლის ბოლოს შეიქმნა მრავალპარტიული პოლუსი სააკაშვილის ერთპარტიული ხელისუფლების პოლუსის წინააღმდეგ. Აი ამ მრავალპარტიული პოლუსის გახელისუფლებამ გამოიწვია უკვე ინსტიტუციონალიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯები და ეს არის ხო რა არის თქვენი ოპონენტები რასაც ამბობენ პროცესი ამას პირიქით ინსტიტუციონალიზაციას მხრივ უფრო უარესი აღმოჩნდა რომ არაფორმალური ადამიანი სადღაც ანუ ახმა გაცილებით უფრო ახლოს არის სააკაშვილი როცა იყო მართველი ის ისეთ რაღაცეებშიც ყოფთა ცხვირს რაც მის სუპერ საპრეზიდენტო უფლებამოსილებასაც კი ცილდებოდა. ამიტომ და მედია წნეხის ქვეშ იყო აღმასრულებელი საკანონმდებლო სასამართლო ხელისუფლება იყო ერთი კაცის ხელში. ეხლა ბევრის დამოუკიდებელია. პრეზიდენტი ხუა დამოუკიდებელი სრულად და მთლიანად ყველასგან. სასამართლო დამოუკიდებელია ყველასგან. Da am vitarvash es protsesi vidis da me mas davamtarvep ro rats 2012 chi daitsqo mravalpartiulma polusma da amartsxa ertpartiuli polusi ai es tu 2016 chi chven migviqvans sadgats dgevandeli vtkva chedegebit da klevebit albat khut subyektian sheilba 11 iqos naklebi iqos magram qvelapheri ase mudmivat aritsqleba mravalpartiul parlamentamde ახალი ენერგიის პარლამენტამდე ეს იქნება პოსტსაბჭოურობის დამთავრების მნიშვნელოვანი რაღაცა ინდიკატორი სახელისუფლებო პროცესში. რაც ნაკლები იქნება, რაც უფრო მაგარი იქნება პოლიტიკა, რაც უფრო მაგარი იქნება პოლიტიკური სუბიექტები, მით უფრო ნაკლებად რჩება სურვილიც და შესაძლებლობაც იმ ზოგი რო ჩარევას ეძახის და ზოგი რჩევებს ეძახის. აიმს. კი ბატონო, მეუბნოთ მაინტერესებს თქვენი აზრით, ის აღქმა რაც არის მოსახლეობაში, რომ არაფორმალური ადამიანი მართველობა არის. დღეს შეუშლის თუ არა ხელს კოალიციას 2016-ში და როგორ შეიძლება თქვენ ეს აღქმა გაუნეიტრალოთ თქვენს აღმოჩენას? მე ვაკოპილი ვარ, რომ პროცესში ჩვენ და ჩვენი პარტნიორები უფრო და უფრო ზრდით ინსტიტუციონალიზაციას. ეს დავწერე ჩვენი განცხადებაში, თავი ეს იყო. დემოკრატიული მოდერნიზაცია დავარქვით მისი მიმართულებით, სადაც არის დეპერსონალიზაცია და ინსტიტუციონალიზაცია. მივდივართ ამ პროცესით და ეს ტენდენციები არის მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდი რომ შეუქცევადი. ჩვენ 2016 წლის მერე ასეთი კითხვების საფუძველი ალბათ არ გვექნება. თუმცა რაღაცა პოზიციები, მაგალითად როცა ჰილარი კლინტონი იყო სახელმწიფო მდივანი, ან ახლა ეს საპრეზიდენტო კანდიდატი არის. იქ ბილ კლინტონის როლი არის თუ არ არის? ვთქვათ, შვილი ბუშის მართველობის დროს, მამა ბუში, მისი საძმაკაცო, მისი კლანი მონაწილეობდა თუ არა? ამიტომ აი ესე არა ვარ რაღაცა ძალიან გამოკვეთილი, ყველგან არის არაფორმალური გავლენიანი ფიგურების ყოფილი ხელისუფლების არა პირდაპირი რჩევის სახით თუ კი ბატონო რაღაცა ცოტა მეტის სახით არის ეს, ყველგან არის, უბრალოდ ეს უნდა იყოს მინიმალიზებული, რაც უფრო ინსტიტუციონალიზებულია ხელისუფლება. დღეს ჩვენ ვიღებთ სიტუაციას, როცა თითქმის ყველა დარწმუნებულია, რომ უკვე პრემიერ-მინისტრსაც არავინ არ ეკითხება კადრები, ანუ ის მას მისცა კარტბლანში ივანიშვილმა თავიდან, ყველა თავისი კადრი დანიშნა ღარიბაშვილმა, შემდეგ მათ ვერ გაამართლეს და ეხლა ინიშნებიან თქვათ ჯავახიშვილი, თქვა გომელაური და სხვა, ანუ ვინც პირდაპირ უშუალოდ ბიზნეს ივანიშვილთან ასოცირდებოდა. ანუ ივანიშვილმა უთხრა რომ შენმა კადრები ვერ გაამართლეს და ეხლა ჩემი კადრები მოვიდა. ყველა ქართუდან არის, ბიზნა ივანიშვილის ეს კადრები სადაყავს. ეს არის ქართუს კადრი. და ქართუს კადრი არის, ჯავახიშვილი გვიან მივიდა ქართუშვა. გომელაურის ქართუს კადრია და ქვია ღარიბაშვილის ქართუ. Ну, რა ვიცი, ძალიან ბევრი უკვე გაშვებული და ბევრი დაწინაურებულიც ქართუს გამოვლილი, ეს ბუნებრივია. მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ არიქა ახლა ქართუშის თუ მუშაობს ვიღაცა ან მისი мама მაგალითად თქვენ ამ პროცესებს უარყოფთ რომ ღარიბაშვილის კადრები ვერ გაამართლა და ეხა ივანიშვილის თავისის კადრები ივანიშვილის და ღარიბაშვილის კადრებს ღარიბაშვილთან ღარიბაშვილი არ არის თანაზომადი ივანიშვილის ანუ ივანიშვილის ჰქონდა სრული კარტლაში ის იყო სხვანაირი პრემიერი ის იყო
ულაპარაკო ლიდერი, ვის მივიღეთ მისი შემოთავაზებ იქ ხვარისმევოდა, საერთოდ კონკურენტუნარიანობის საკითხი ხვარისმევოდა. ივანიშვილს ხვარავინ არ ესომებოდა. ღარიბაშვილს ეს მოსაპოვებელი ქონდა. Და მოიპოვა. ესეთი ლიდერობა. Ის არის და დარჩა. ღარიბაშვილმა მოდი მისი მხრიდან შევხედოთ. ღარიბაშვილმა ამდენი პრობლემის და რყევის მერე უზრუნველყო ის ვითარება ისეთი შეიქმნა, რომ ამ კვირის ბოლოს ღარიბაშვილი ახალ მანდატს მიიღებს პარლამენტიდან. ასე რომ ესეც ნუ შეხედავთ, რომ არიქა ძალიან დასუსტებულია. სულაც არ დასუსტა. არა, მაგას ნუ ვიმარჩიეთ. ახალ მანდატს რამდენიმე თვეში არავინ არ ართმევს. ეს სულიად გასაგებია. ღარიბაშვილის მთავრობა, ღარიბაშვილი პრემიერი იღებს პარლამენტიდან მანდატს, ახალ მანდატს, როცა მას უკვე არც ჯანყარაშვილი ყავს, ვიღაცაები კიდე არ ყავს, მაგრამ საკმარისია მისი ხელისუფლების ეს ახალი მანდატი, ახალი ლეგიტიმაცია, რომ ის იყოს ამით კმაყოფილი. მე ვფიქრობ, ეს არის ვითარება, როცა აი გვეუბნებიან რესპუბლიკები გაძლიერდით, რესპუბლიკებმა მეტი რისკი გავწიეთ. აღმასრულებელ ხელისუფლებას ძალიან საყალბო. ხო, ბევრი ფიქრობს, რომ იქ თქვენი მოხსნა უფრო მოწყვლადი იქნებით, იმიტომ რომ მინისტრობიდან თქვენი გადაყენება შესაძლებელია, პარლამენტარობიდან ვერ მოხსნიდნენ. ნუ ახლა ამიტომ რისკზე მეძე წავედი, თუმცა ასე ადვილი არ არის ახლა დაგნიშნეს და ხვალ მოხსნეს, ასე არ არის. პარლამენტში რჩება ის ზალა, რაც არის და თვითმართველობებში. კოალიცია რისთვის არის? მეტი რომ გაერთიანებს, ვიდრე გასხვავებს. თუ რა თქმა უნდა გასხვავებს, უამრავი რა. და აი ამ 4 წლიან პერიოდში რაკი შევძელით, აი 2 წელიწად ნახევარზე მეტი გავიდა. უკვე შორს არ არის არჩევნებამდე. რაკი ხერხდება, რომ მეტი გვაერთიანებს ამის შედეგებით? მოვიმკოთ, ამიტომ რესპუბლიკელებმა მოვიგეთ, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც გაუშვეს ხალხი, ღარიბაშვილმა მოიგო, რომ ახალი ნდობის მანდატი მიიღებს ამ კვირის ბოლოს და პრეზიდენტმა, რომელიც კვათ აი მე ერთხელ ვიხუმრე, ერთხელ და რომ გავიგე რომ ხელი არ მოაწევა, მე თქვი ხან მეშვიდე წუთზე აწევს ხელს როგორ წესი და ხან მეშვიდე დღეს თქვა, იმიტომ შვიდღიანი ვადა აქვს, მეტი არა. როგორ შეაფასა? მაგრამ მან ინსტიტუციურად, ოღონდ კონსტიტუცია არ დაურღვევია, ხო? მან ხო უზრუნველყო მის დამოუკიდებლობა, ვის მოწონს, ვის არ მოწონს, ეს მე როგორ შეაფასოთ? მე ვფიქრობ, ეს მისი უფლება იყო. ამიტომ ამ თვალსაზრისით არაფერი არ საშენებულა, არ დაنگრეულა, უკვე გვეყოლებოდა მთავრობა და გვეყოლება ამ კვირის ბოლოს. ეს არის სულ მეტი არაფერს ხო? რა, მისი ჩვენება მომდოდა ამით პრეზიდენტს თქვენი აზრით? მოდი მე მის მოტივებზე არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ვერ ვიქნები კვალიფიციური სხვის მოტივებზე. რა თქმა უნდა, პრეზიდენტს აქვს სურვილი, მოთხოვნილება იყოს პოპულარული. და ამასთან ამით რაღაც პროტესტი გამოხატა მან. შესაძლოა, მაგრამ ამ პროტესტის მექანიზმები მას არ აქვს და ამიტომ არ უღრმავდები მე მის მოტივებს, მაგრამ მე ვცნობ და ვაღიარებ. როდესაც პრეზიდენტზე შეტევა იყო რესპუბლიკურმა პარტიამ, მეც და დათო უსპაშვილმაც და ყველა სხვა ჩვენიანმა. თინას ჰქონდა გამოსვლები. არა, არა, პირველივე შეტევა მე თინა ისეთი მე არ ვიყავი მაშინ საქართველოს მიმნებაში, ვიყავი პრეზიდენტი რო იყო პარლამენტში. Ну ахла фракციის ახალით ინახი დაშელმა, ну ძალიან ძალიან კმაყოფილი უნდა ყოფილიყო პრეზიდენტი რესპუბლიკელების გამოსვლით. ანუ სწორედ ხიდაშელის გამოსვლით და როგორც დაიწყო და რა პასუხისგებლობებიც მისი აღიარა და ხაზი გაუსვა და ცარიელის კამები არ მომწონსო უთხა და ეს პარტიის ახალით გაკეთებული განცხადება იყო. ასე არის ხო მაშ? მე რას ვამ, რატო ვიხსენებ ამას? ჩვენ არაზოს არ ჩამდგარ ვართ რიგში პრეზიდენტის არც ხოტბა, ხოტბის შესხმის და არც ზღარგადასული კრიტიკის. ის არც მტერია და არც მეგობარი, ის ინსტიტუტია. ჩვენ მასთან თანამშრომლობთ როგორც ინსტიტუტთან. გასაგებია. დიდი მადლობა გააცნობის სტუმრობისთვის. დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. დაგველოდეთ რეკლამაში.